საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია 23 მაისს წმინდა მოციქულ სვიმონ მოშურნე კანანელის ხსენების დღეს აღნიშნავს. დღესასწაულთან დაკავშირებით სიონის საპატრიარქო ტაძარში საღვთო ლიტურგია სამთავისისა და კასპის ეპისკოპოსმა დამიანემ და აგარაკ წალკის ეპისკოპოსმა გრიგოლმა სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღასრულეს. უკვე მესამე წელია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა-თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტის. უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით ამ დღეს ასევე აფხაზეთობა აღინიშნება. დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძარში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლები, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ-მასწავლებლები, ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილი მოსახლეობა და რიგითი მოქალაქეები იმყოფებოდნენ. წირვის დასრულების შემდეგ ეპისკოპოსმა დამიანემ ტაძარში შეკრებილები დალოცა და მათ დღესასწაული მიულოცა. დღევანდელი დღე უწმინდესი და უნეტარესის სრულიად საქართველოს პატრიარქის ილია მეორეს ლოცვაკურთხევით დადგენილია როგორც აფხაზეთობა. დღევანდელმა დღემ ჩვენ ისევ გაგვაერთიანა. დღეს ისეთი სახეები ვნახე, რომლებიც დიდი ხანი არ მინახია და ეხლა ვიგრძენი, რომ მომნატრებია თურმე ისინი. აფხაზეთი ეს განუყოფელი ნაწილია ჩვენი საქართველოში და ამიტომ ეს დღესასწაული ყველასთვის არის, მთელი საქართველოსთვის არის. მე ყველას მივულოცავ იმ ადამიანებს, რომლებიც აფხაზეთიდან არიან. მივულოცავ იმ დედებს, ძმებს, მამებს, რომლებმაც დაკარგეს თავიანთი შვილები, დები, ძმები აფხაზეთის ომში. ძალიან რთულია თქმა, რომ უთხრა დედას, შვილ მკვდარ დედას, შეუნდე, აპატიე. მაგრამ ჩვენ ქრისტიანები, რომლებიც ყოველთვის ფიქრობთ მიმტევებლობაზე, ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს სისხლი არ დაღვრილა ტყუილად. რამე თუ ეს მაგალითი ჩვენ ისევ გაგვაძლიერებს, გაგვამთლიანებს, ისევ ერთ მუშტად შევკრავს და ვიქნებით ერთიანი, თლიანი საქართველო. წმინდა მოციქული სვიმონ კანანელი კანას გალილეაში ცხოვრობდა. ის იყო წმინდა იოსებ დამწინძველის შვილი და 12 მოციქულთაგანი. მაცხოვრის პირველი სასწაული წყლის ღვინოდ გადაქცევა სვიმეონის სახლში აღსრულდა. ნადიმის დროს ტრაპეზზე ღვინო შემოაკლდათ. ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის თხოვნით მაცხოვარმა წყალი ღვინო დაქცია. ამ სასწაულით აღფრთოვანებულმა წმინდა სვიმონ კანანელმა მთელი გულით ირწმუნა იესო ქრისტესი, დატოვა ოჯახი და მაცხოვარს გაჰყვა. სულთმოფენობის დღეს მოციქულებთან ერთად სვიმონზე გადმოვიდა სულიწმინდის მადლი. წმინდა მოციქულმა წმინდა ანდრია პირველწოდებულთან ერთად იქადაგა ქრისტიანობა დასავლეთ საქართველოში. როდესაც წმინდა ანდრია პირველწოდებული სკვითების ქვეყანაში გადავიდა, წმინდა სვიმონი აფხაზეთში დარჩა წარმართების მოსაქცევად. წარმართებმა წმინდა მოციქული ქვებით ჩაქოლეს. წმინდა მოციქული დაკრძალულია ანაკოფიაში, სოხუმთან ახლოს. შემდგომში სვიმონ კანანელის საფლავზე ახალი ათონის მთაზე მონასტერი აშენდა. საქართველოში დღემდე შემორჩენილია მღვიმე, სადაც წმინდა მოციქული მოღვაწეობდა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარი ერთ-ერთ ქადაგებაში ბრძანებს: საქართველოს მიწა ქრისტეს ზიარი სისხლით იკურთხა. სვიმონ კანანელის მიერ დაღვრილი მოწამეობრივი სისხლი არის ჭეშმარი მირონი ღვთისა წინაშე და დღეს, როდესაც წმინდა სვიმონის მიერ კურთხეული აფხაზეთი ყოველი ქართველის ღია ჭრილობად იქცა, შევევედროთ დიდ წმინდანს, შეგვეციოს, შევთხოვოთ მის სახიერებას, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და მისი სულიერი ამაღლება. უპირველეს ყოვლისა პატრიარქს და სამღვდელოებას მინდა უთხრა უდიდესი მადლობა, იმიტომ რომ პატრიარქის ლოცვაკურთხევით ეს დღე გამოცხადა აფხაზეთის დღეებად. ვიხსენეთ აფხაზეთს და მე აქედან მოვიხსენიებ ჩვენ გმირებს გმირთა მოედანზე. მე ეთნო მუზეუმში იქნება შეხვედრები და მთელი დღე მიეძღვნება აფხაზეს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სრულიად საქართველოს და განსაკუთრებით აფხაზეთის მაცხოვრებლებს მიულოცო დღევანდელი დღე. წმინდა სიმონ კანანელი ძალიან ძლიერი წმინდანია და სწორედ მისი მადლით ყოფილიყო აფხაზეთში დაბრუნება. ყველასთვის კარგადაა ცნობილი ის ისტორია, როდესაც ღვინო შემოაკლებათ ერთ-ერთ წვეულებაზე, ესორე წმინდა სიმონ კანანელთან ხდება და როცა უფალი
წყალს გადააქცევს ღვინოდ. აი ეს ღვინო შემოაგვაგლდა დღეს აფხაზებს და ქართველებს და ჩვენ დღეს აი აქ საქართველოში, თბილისში ვიხსენებ წმინდა სიმონ კანანელს და ძალიან დიდ სიყვარულს და ძალიან დიდ სიტყვას უგზავნით ჩვენს აფხაზდებს და ძმებს. შემთხვევით, რა თქმა უნდა, არაფერი არ ხდება და არც ეს არის შემთხვევითი, რომ პატრიარქმა, ჩვენმა უწმინდესმა, აფხაზეთობა დააწესა სიმონ კანანელის დღეს. ანუ ამით მიგვითითა, რომ ჩვენი გზა აფხაზეთისკენ გადის უფლის გზაზე, რომ გზა, ანუ აფხაზეთის გასაღები, ეს არ არის არსად, არც რუსეთში, არც ევროპაში, არც ამერიკაში, ეს არის უფლის გზა, რომ ეს გასაღები არის ქრისტეს ჯვარზე, რომ ჩვენი გზა არის ჯვარცმის გზა და ჯვარცმის გზა კი არის გზა მიტევების, სიყვარულის, მოთმინების. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხომ აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევით უკვე მესამე წელია 23 მაის აფხაზეთობა აღინიშნება. ამ დღესთან დაკავშირებით ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა დანიელმა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წევრებმა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტროსა და კანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკეს. სასულიერო პირებმა საქართველოს ერთიანობისთვის დაღუპული გმირების სულების მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. დღევანდელი დღე ერთიანობის დღეა, ერთიანობის სიმბოლოს დღეა, დღევანდელი დღე იმ გმირების სახელისმცემლების დღეა, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ერთიანობა, ჩვენი ქვეყნის თავისუფლებას შეეწირნენ. მოვედით აქ იმისათვის, რომ ჩვენს გმირებს პატივი მივაგოთ, პატივი უცეთ იმ ყველაფერს, ვისაც ისინი ყველაფერს აკეთებენ. ეს არის ჩვენი ქვეყნის ერთიანობა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, რომ ჩვენს შვილებს და ჩვენს მომავალთაობას უკეთესი საქართველო ქონოდა. ჩვენ ყოველდღიურად დავიზრუნოთ იმ ადამიანებს, ვინც იძულებული გახდა საომარი ვითარების გამო დაადგილებულიყო და რა თქმა უნდა სხვადასხვა მნიშვნელოვანი ღონისძიებით აღნიშნება ეს დღე, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ მოვედით სწორედ იმ გმირებთან, რომელმაც თავიანთი სიცოცხლე გასწინეს ტერიტორიული მთლიანობისათვის და ჩვენ პარტიის დროებით ბრძოლას. სხვადასხვა კულტურული ღონისძიება, სამხატვრო და ლიტერატურული კონკურსები, აფხაზეთის კულტურული მემკვიდრეობის ამსახველი ფოტომასალა და სპორტული შეჯიბრებები. აფხაზეთობის სახალხო დღესასწაული ეთნოგრაფიულ მუზეუმში გაგრძელდა. ღონისძიებას ქვეყნის პრემიერ-მინისტრი საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. ირაკლი ღარიბაშვილმა აფხაზეთსა და სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე მიულოცა და დაკარგული ტერიტორიების დაბრუნების აუცილებლობაზე ისაუბრა. ვისურვებდი, რომ ეს დღე დარჩეს ერთ-ერთ ლამაზ ტრადიციად და მე ვისურვებდი, რომ ერთ დღეს ყველა მერთად ვიზეიმოთ დღევანდელი დღე აფხაზეთში და სოხუმში. მე მინდა ყველა აფხაზს მიულოცო დღევანდელი დღე. მათ უთხრა, რომ ჩვენ ძალიან გვიყვარს ჩვენი აფხაზი ძმები და დები. ჩვენ მათთვის ვზრუნავთ და ჩვენ გვინდა, რომ მათთან ერთად ვიცხოვროთ მშვიდად და გქონდეს ერთ პატივისცემა და სიყვარულას თავარია. ჩვენი პოლიტიკა არის მიზანმიმართული სწორედ ამ ურთიერთობის გამტკიცებისკენ, ამ ნდობის აღდგენისკენ და მიმაჩნია, რომ ეს გზა მიგვიყვანს აუცილებლად გამარჯვებამდე. ზაქარიან სკოლის მოსწავლეები, ბავშვები, რომლებიც აბსოლუტურად შეპყრობილი არიან პატრიოტიზმის გრძნობით, მათთვის სამშობლოს შესახებ, თავში ქვეყნის შესახებ ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, ისტორიული მონაკვეთი იქნება ჩვენს ცხოვრებაში, თუ რა იქნება, არის ძალიან მნიშვნელოვანი. და მეტუმეტეს, როდესაც ვეხებით აფხაზეთის თემას, ძალიან კარგია და მივესალმები, რომ ბავშვები ამ დღეს არ ივიწყებენ, არც პედაგოგები არ ივიწყებენ ამ დღეს და არც ერთი ჩვენთაგანი. აფხაზეთი არავის არ დაავეწყდება ჩვენს ხალხს, მაგრამ ყველა შემთხვევაში პატარ-პატარა შეძახილი ყოველთვის საჭიროა და ეს შეძახილი იყო, როგორც მოგახსენებთ, ბატონ პატრიარქის ეს წამოწყება და ის, რომ პრემიერი მთელი დღე თითქმის იმყოფებოდა ჩვენთან და მან დაიარა ყველაფერი ის, რაც ჩვენ ჰქონდა მისთვის სანახავი, რა თქვა, ეს არის ჩვენი სტიმული, ეს არის მოტივაცია, რომ აქ კი არა მარტო სოხუმშიც დაინახავენ, რომ აფხაზეთი განუყოფელი ნაწილი სიყვარულისა და არამარტო ტერიტორია არის და ახსოვს ჩვენს მოსახლეობას.
ღონისძიებაზე აფხაზეთის მხატვართა ნამუშევრებისა და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენა მოეწყო. საღამოს მუსიკალურად აფხაზეთის სახელოვნებო სკოლებისა და სასწავლებლების მოსწავლეები აფორმებდნენ. როგორც დღეს ეთნოგრაფიულ მუზეუმში შეკრებილები ამბობდნენ, მათთვის დღესასწაულს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და იმედოვნებენ, რომ მალე აფხაზეთობას მშობლიურ კუთხეში, აფხაზეთში აღნიშნავენ. დღეს არის აფხაზეთობა, ეს დღე გვიკურთხა პატრიარქმა. Მე ძალიან მომაყვა ამ დღეს რო აქ გამოვდივარ. დღეს ცეკვავ ქართულს და ეს დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, რადგან მე მჯერა რომ აფხაზეთში დავბრუნდებით. მე მაქვს წარმოდგენილი ნახატი აფხაზი გოგონას ღეურიდან და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს აქ გამოსვლა და მე ნახა ის გულისკევილი ხალხისთვის, რომელსაც მე თვითონაც და ქართველი ხალხი განიცდის. აფხაზეთობის დღესასწაული თბილისის არტ ჰოლში სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლ აფხაზეთის ახალი საკონცერტო პროგრამით დაიხურა. საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა მიხეილ გიორგაძემ ესპანელ მხატვარს აუგუსტო ფერერ დალმაუს სუმასპინძლა და ხელოვნებისა და ქართული ჯარის პოპულარიზაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სპეციალური ჯილდო ხელოვნების ქურუმი გადასცა. შეხვედრას ესპანელი მწერალი ლუკას მოლინა დაესწრო. საქართველოს მთავრობის მიწვევით ესპანელმა მხატვარმა ავღანეთში იმოგზაურა. საერთაშორისო მისიაში ყოფ ქართულ სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად იცხოვრა და გაეცნო მათ საქმიანობას. ხელოვანმა ამ მოგზაურობას 24 ნახატი მიუძღვნა. ავტორმა ნამუშევრები საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს საჩუქრად გადასცა. აღსანიშნავია, რომ აუგუსტო ფერერ დალმაუ მსოფლიოში ცნობილი ბატალისტია. ომების თემატიკაზე შექმნილი მისი ნამუშევრები საყოველთაოდაა ცნობილი. აქტოვანებული დავრჩე ამ ნამუშევრებით. 4 მაგათ და 10 მაგათ გამეხარდა, როდესაც შევიტყვე, რომ მან 24-ვე ნამუშევარი ქართულ ხალხს საჩუქრად გადმოგცა და ხელოვნებაში და ჩვენი ჯარის, ქართული ჯარის პოპულარიზაციაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის მას კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სპეციალური ჯილდო ხელოვნების ქურუმი გადავეცით. ჩემთვის დიდი პატივია ამ ჯილდოს მიღება. ესპანელი ხალხისთვის ძალიან ახლობელია საქართველო და ქართველი ერი. ეს ფაქტი კი ჩემთვის 10 მაგათ სასიამოვნოს ხდის ქართველებთან თანამშრომლობას. საქართველოს ეროვნულმა მუზეუმმა ახალი საგანმანათლებლო პროგრამა არქეოლოგია ყველასათვის დაიწყო. ღონისძიების ფარგლებში საჯარო სკოლების მოსწავლეები ეროვნულ მუზეუმს ეწვივნენ და გამოჩენილ არქეოლოგებს შეხვდნენ. ღონისძიების დასაწყისში ბავშვებს სიტყვით მუზეუმის დირექტორმა მიმართა. დავით ლორთქიფანიძემ მათთან პროექტის მნიშვნელობაზე, ახალგაზრდების დაინტერესებასა და ახალ არქეოლოგიურ აღმოჩენებზე ისაუბრა. ორგანიზატორების განმარტებით იდეის ფარგლებში ბავშვები ასევე სამუზეუმო დარბაზებს დაათვალიერებენ და საველე არქეოლოგიურ სამუშაოებში ჩაერთვებიან. ჩვენ ამ ტიპის პროგრამებს უკვე 10 წელზე მეტია ვახორციელებთ, ეხლა უფრო მეტი სისტემატიზაცია მივეცეთ და ასევე ძალიან პრინციპულია, რომ მასში მონაწილეობდნენ მეცნიერები. ამ ახალგაზრდებს გაკვეთილებს ჩაუტარებენ უკვე აქტიური მეცნიერები. ეს იმისთვის არის, რომ მათ იმოგზაურონ მეცნიერები სამყაროში. მე ვარ 98 საჯარო სკოლის მოსწავლე და ამ პროექტში მონაწილეობა ჩემთვის არის ძალიან სახალისო. ჩვენთვის ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ წვლილი შევიტანოთ ამ პროექტის განვითარებაში. თერჯოლაში მუნიციპალური ნაგავსაყრელის კეთილმოწყობა დასრულდა. შპს საქართველოს მყარი ნარჩენების მართვის კომპანიამ რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს კოორდინაციით ტერიტორიის შემოღობვა განახორციელა. მოაწყო პოლიგონის შიდა გზები, ასევე მოხდა ტერიტორიის ელექტროფიცირება. დამონტაჟდა 60-ტონიანი სამანქანე სასწორი. ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის პროექტის ღირებულებამ 275,587 ლარი შეადგინა.
დასრულდა თერჯოლის ნაგავსაღების კეთილმოწყობის სამუშაოები. აქ წლების განმავლობაში ძალიან ძიმე ეკოლოგიური მდგომარეობა იყო, აქ პრაქტიკულად სტიქიურად იყრებოდა ნარჩენები. ეს ყველაფერი გამოსწორებულია, აქ მოეწყო ძირითადი დროებითი გზები, ნარჩენები გადაიფარა საიზოლაციო ფენით, დამონტაჟდა 60-ტონიანი სასწორი, მოეწყო სამეურნეო ზონა. ნაგავსაყრელი ემსახურება როგორც თერჯოლის, ასევე ზესტაფონის და ხარაგაულის მუნიციპალიტეტებს. წლების განმავლობაში მოუგარებელი იყო ეს ნარჩენების გატანის პრობლემა იდგა ჩვენს რაიონებში. მე ჯერა რომ აი ესეთი საშვილიშვილო საქმე ჩვენს ქვეყანაში ბრავლად გაკეთდება, რასაც მოსახლეობაც მიესალმება,